მოგესალმებით. Იმის გამო, რომ ადამიანებს მარტო არ ეცნოთ თავი პანდემიის დროს, Microsoft-მა მიიღო გადაწყვეტილება, რომ Teams-ის შეხვედრები ახალი ფორმატით გაემდიდრებინა. Ერთ-ერთი ასეთი ფორმატი არის ყველა ერთად რეჟიმის ჩართვა. Იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ავირჩევთ ყველა ერთად, მაშინ შეგვიძლია სხვადასხვა ფონი გამოვაჩინოთ და სხვადასხვა სახით წარმოვადგინოთ შეხვედრები. Შეხვედრების ასეთი რეჟიმით წარმოდგენა შეხვედრის მონაწილეებს მოუხსნის დისკომფორტის შერწყმას, სტრესს და შეხვედრა წარიმართება შედარებით უფრო სახალხოდ. Ვნახოთ, როგორ შეიძლება ამ რეჟიმის გააქტიურება. Ამისათვის გავხსნათ ჩვენი Microsoft Teams-ი, დავაწყაბოთ ჩვენს ავატარზე, გადავიდეთ პარამეტრებში, დააკვირდით ბოლოდან მეორე უჯრას. Ამ უჯრის მონიშნით ჩვენი Teams-ი გადაყვავს შეხვედრების ახალ ფორმატზე. Ამის შემდეგ დავხუროთ ეს ფანჯარა და მოვახდინოთ ჩვენი Teams-ის გადატვირთვა. Desktop-ის ქვედა taskbar-ზე Teams-ის ლოგოზე მარჯვენა კლავიშის დაწყაბების შედეგად გამოსულ ფანჯარაში დააწყაბეთ Sign Out ღილაკს, ანუ გამოსვლის ღილაკს. თავიდან შეიყვანეთ თქვენი ელექტრონული ფოსტის მისამართი. Აირჩიეთ ერთ-ერთი ჯგუფი და დავიწყოთ შეხვედრა. Ალბათ უკვე იცით, შეხვედრების დაწყება შეგიძლიათ ეკრანის მარჯვენა ზედა კუთხეში მოთავსებულ ვიდეო კამერაზე დაწყაბებით. Online შეხვედრები წინა ვერსიისგან განსხვავებით იხსნება ახალ ფანჯარაში. Ამ შემთხვევაში უფრო მოსახერხებელია online შეხვედრა ცალკე ფანჯარაში და ჩათის ან ჯგუფის მუშაობის გაკონტროლება ცალკე ფანჯარაში მოხდება. Დავაწყაბოთ ღილაკს Join Now. Შეხვედრა დაიწყო. Დავაწყაბოთ დამატებით აქტივობების სამწერტელს. Და როგორც ხედავ, აქ არის მოცემული გალერეი, რომელიც ნიშნავს, რომ 4 ადამიანის ერთად გამოჩენა მოხდება. Შემდეგი არის დიდი გალერეა, რომელიც გააქტიურებული იქნება იმ შემთხვევაში, თუ შეხვედრას ესწრება 10-ზე მეტი ადამიანი. Შემდეგი არის ყველა ერთად. ეს რეჟიმი გააქტიურებული იქნება იმ შემთხვევაში, თუ შეხვედრას ესწრება 4 ან 4-ზე მეტი ადამიანი. დავტოვოთ შეხვედრა. მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ.